Literaturul concurs Muzas Gamarjobulebi 11 nominațiași gamovlindebian. Aghnishnuli proiectis ganakhlebul pirobebsa da vadebze kulturis, sportisa da akhlgazrdobis ministrma Thea Tsoulukianma da konkursis kuratorma Aleksandre Grigalashvilma isaubres. Როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, კონკურსი ყოველწლიურად სექტემბრის თვეში გამოცხადდება. Ორგანიზატორთა განცხადებით, ინიციატივის მიზანია ქართული ლიტერატურის განვითარების ხელშეწყობა, ქვეყანაში საგამომცემლო სექტორის მხარდაჭერა, ხელოვანთა შემოქმედებითი საქმიანობის წახალისება, ქართველი ავტორების პოპულარიზაცია და ახალი, ნიჭიერი ავტორების გამოვლენა. Ჩვენ ვაცხადებთ განცხადებების მიღებას ლიტერატურულ კონკურსში, რომელსაც ჩარშან მისი დაფუძნებისას ეწოდებოდა წლის საუკეთესო. Მაშინ ჩვენ მქონდა 4 ნომინაცია, როგორც ცნობილია, და წლის ბოლოს დაჯილდოებისას ჩვენ ნახეთ, რომ ეს კონკურსი უაღრესად საინტერესო და წარმატებული აღმოჩნდა ჩვენი მწერლებისათვის. Წელს ჩვენ ამ კონკურსის უკეთესად და უფრო მასშტაბურად ჩატარებისთვის გამოყავით უფრო მეტი ფინანსური რესურსი და გავზარდეთ ნომინაციების რიცხვი. Შესაბამისად, დღეს გამოცხადებული ლიტერატურული კონკურსის ნომინაციები 4-ის ნაცვლად გახლავთ 11. Ასევე, ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ამ მასშტაბურობიდან გამომდინარე კარგი იქნებოდა, რომ შეგვეცვალა მისი სახელი და კონსულტაციები ვაწარმოეთ ბატონ ალეკოსთან ერთად, რომელიც მართავს ამ პროექტს, მოქანდაკე მერა ბერძენიშვილის შთამომავლებთან და ოჯახთან და მათი თანხმობით, რისთვისაც მე მინდა მათ მადლობა გადაუხადო საჯაროდ, ლიტერატურულ კონკურს მიენიჭა სახელი მუზა და სწორედ დიდი მოქანდაკის მერა ბერძენიშვილის ქანდაკება მუზა იქნება ამ ლიტერატურული კონკურსის როგორც სიმბოლო, ასევე გადასაცემი ჯილდოს სახით. Წლის ბოლოს ჩვენ შევძლებთ უკვე 11-ვე ნომინაციაში ავტორების, იქნებიან ესენი მწერლები თუ ლიტერატორები, დაჯილდოებას და მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ უკვე დღეიდან იმ ვადაში, რაც არის განსაზღვრული ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით, ყველა დოკუმენტაციას ნახავთ, რა არის საჭირო, 10 ოქტომბრამდე ყველამ იაქტიუროს და შემოიტანოს განცხადებები. Literaturului concursis Muza, გამარჯვებულები გამოვლინდებიან შემდეგ 11 სხვადასხვა ნომინაციაში. Ეს გახლავთ წლის საუკეთესო რომანი, წლის საუკეთესო პროზაული კრებული, წლის საუკეთესო პოეტური კრებული, წლის საუკეთესო დოკუმენტური პროზა ან ესე, წლის საუკეთესო დებიუტი აღმოჩენა, წლის საუკეთესო თარგმანი, წლის საუკეთესო კრიტიკა ან რეცენზია, წლის საუკეთესო პიესა, ინსცენირება, წლის საუკეთესო დიზაინი, წლის საუკეთესო ინოვაციური ლიტერატურული პროექტი და რასაკვირველია ქართული ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილი. Გარდა იმისა, რომ კონკურსის მსვლელობისას განიხილება წიგნად გამოცემული ნაწარმოებები, ასევე ჩვენ მწერლებს აქვთ შესაძლებლობა შემოიტანონ კონკურსის ფარგლებში ჯერ კიდევ გამოუქვეყნებელი ნაწარმოებები. Კონკურსის ვადები გახლავთ მიმდინარე დღიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით 12 საათამდე გვაქვს შესაძლებლობა მივიღოთ განაცხადები. Დაჯილდოება გაიმართება მიმდინარე წლის დეკემბერში საზეიმო ვითარებაში. ორიათას წლის მონაცემების თანახმად დაიღუპა 5 მილიონი ადამიანი, რომელთა გარდაცვალების მიზეზად ანტიბიოტიკებისადმი რეზისტენტობა დასახელდა. Სპეციალისტთა განმარტებით ამ პრობლემას აღნიშნული პრეპარატების არამიზნობრივი გამოყენება წარმოადგენს. Როდესაც ადამიანები ანტიბიოტიკებზე საუბრობენ, როგორც წესი გულისხმობენ იმ წამლებს, რომლებიც მხოლოდ ბაქტერიულ ინფექციებზე მოქმედებს და არა ვირუსულ ან სოკოვან დაავადებებზე. Ისინი თავისთავად არ ამცირებენ ტკილსა და ტემპერატურას და არ
microben antibas. Antibiotice bine măcmede bine bacteriebze, aperche bine mat, zrdas, angamravlebas. Upromedit, zogirti, antibiotice samizne, concretului bacteria, deși se bamised, is teoriul ulădăcki verunglau de beshwebs. Rodisac egrit odebuli damne șave bacteria ganet gurdeba, antibistuis damahasiate beli, avele simptomi, rogor sesi creba. Amitomac mnișnalovania tawidan vegaigot, rasahi simpecția gaut, da savsebit mosalodneliarom is saertodari os bacteriului. Upromedit, și s-a zluat să acme saertodargox infecția standa e sari semturis alergia. Amitomac antibiotice bim holod competenturi e chemis danișnule bitunda minigot. Pirul rikshi, antibiotice bim zemot xenebul, arasasurul reacțiepsa, deci amlisadmi mdgradi bacterie bim zganvitare basicios. Tu tweet mgurnalo bim procesit, când tweet dama xasiate beluco cuanebebs argai tualistinept, risca bim ramdenger mega izerdeba. Meorem hrib, tu infecția arciat hreba, dat cu nekintan viziti mai smogizept. Mașini savara uduarom gamoculeve biromlevit, patogenisti bis da sadgened, da miznobrivi terapii, da sanișnadari sađiro, srulad ușede guahmocindes. Akedan gamomdinare antibiotice bihnișnebam holodim șemtholași, rodisat sargebeli, șesad zlorisks agemateba, da preparati ramdenime parametri smihedvi ceirceva. Amestenave antibiotice bihunda miigot informit, da imdenhans, rogurts amas competenturi specialiste chatului sađirot.